მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე შემოგთავაზებთ ვიდეო მიმოხილვას, მოკლედ ვაგრძელებთ gaming mobile gaming device-ების მიმოხილვას და დღეს მიმოვიხილავთ ძალიან საინტერესო controllers. Games-ი რომ გამოგვიგზავნა, კვლავ ეს controller-იც, გახსოვთ ალბათ წინა მიმოხილვაში ორი controller-ი მიმოვიხილეთ და დღესაც ესეთი შესანიშნავი უახლესი მოდელია ეს მოკლედ ესეთი შვენიერი მოდელს ქვია G8. აგერ მეგობრებო. Სტანდარტულად დავიწყოთ 5-ით. აი, ესე გამოიყურება, აქ არის მისი, ასე ვთქვათ, თავისებურებები, ასე და ასე. Შემდეგ, შვენიერი. აი, ესე გამოიყურება ის. Ეხლა უკვე შევცვალოთ მოკლედ მოდით რა კურსი და გავაკეთოთ unboxing-ი. Და რა თქმა უნდა, მეგობრებო, ამ ვიდეოში გავტესტავთ ამ შესანიშნავ controllers, მოკლედ შეუდგეთ unboxing-ს. Მეგობრებო, მოკლედ მოდით შეუდგეთ controller-ის unboxing-ს და აი ესე ადვილად ხდება და აღარ დაგჭირდება დღეს მოკლედ. აი ესე შვენიერი 3 ცალი სტიკერი. Ვინგენოცოლე. ყველა ლინკი მეგობრებო, რა თქმა უნდა, იქნება ვიდეოს აღწერაში. იქ შეგიძლიათ ასევე გაეცნოთ ფასსაც და სურვილის შემთხვევაში თქმა შეიძინოთ. ო, არა, ყუთის გაფორმება მომწონს მეგობრებო. ყუთის გაფორმება მომწონს. აი, ესე გამოიყურება. ოი, ოი, აა, ამას მოყვება ასევე დამატებითი სტიკები მეგობრებო. ანუ შეგვიძლია ჩვენს გემოვნებას მოვარგოთ, ასე რომ ვთქვათ. ეს ძალიან კარგია. სიმართლე გითხრათ, ეს არ ვიცი. აი, ესე გამოიყურება ყუთში. Ესე გადავდოთ. Სტიკები მეგობრებო. Აი, ძალიან გავს. PlayStation 5-ის sticks. Აი, ესე. ასევე გვაქვს ნელა, უმაგნელა. ასევე გვაქვს ესეთი პატარა სტიკი. ეს რა არის? პატარა, შვენიერი და გვაქვს აი ესეთი სტიკი. სამი სახეობის სტიკი გვაქვს მოკლედ რა. შესანიშნავი. ყუთში მეტი არაფერი აღარ გვაქვს, კი ბატონო. მოდელსა ესე ქვია რა. G8 Galileo. მოაზეხართ. კაი, გადავდეთ. აქსესუარები ვნახოთ კიდევ რა მოყვება. აქ ასევე არის პატარა ყუთი და აქ ინსტრუქცია. მეტი არაფერი. ესეთი სტიკერი GameSir-ის, GameSir. აი ესე. Da, აქ არის უკვე ინსტრუქცია როგორ და დავაკავშიროთ და ასე და ასე შემდეგ. Ну, აქაც თავისი საფირმო პროგრამა დაგჭირდება კონფიგურაციისთვის. Აქ როგორც იცით და როგორც ვიცით, არის პროგრამირებადი ღილაკები, მეგობრებო, შეგვიძლია ჩვენი გემოვნებიდან გამომდინარე და გააჩნია რა თამაში თამაშობ, დავაპროგრამოთ ღილაკები. Кай, გადავდოთ ყველაფერი და სტიკები ეცვლება ალბათ კი ბატონო. აი ესე ადვილად ძრება. აი ეს წინა პლასტმასის პანელი მაგნიტებზია მეგობრებო, აი ესენი, აი ესე. ეს ძალიან მაგონებს Xbox-ის Elite Gamepad-ებს, რა, თუ არ ვშვდები Elite ქვია. და PlayStation-ის Edge, DualSense Edge-ს. იმედია. ხო, უადვილესად ამოდის. და ასევე იმედი მაქვს ესე უადვილესად ჯდება. შვენიერი. აი ესე ხდება შეცვლა. მოდი ეს პატარა დავუყენოთ. ეს პატარა სტიკი. აი ესე. შვენიერი მეგობრებო. აი ესე ადვილად ხდება მისი შეცვლა. უადვილესად შეგახსენებთ რომ როგორც გითხარით არის მაგნიტებზე და მშვენივრად ჯდება. მიუხედავად იმისა, რომ მაგნიტია მეგობრებო და ასე შემდეგ, არანაირი ჭრაჭუნის ხმა და დამატებითი სვლა, თავისუფალი სვლა არ აღინიშნება. ეს ძალიან გამაღიზიანებელია ხოლმე ჩემთვის. არ ვიცი ხა თქვენ როგორ ხართ ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მე ძალიან მაღიზიანებს თუ რამე მოწყობილობა გამოსცემს, ასე ვთქვათ, არათავისებურ ხმას. ეს არის წყობის ხარისხის ძალიან კარგი. აქ არის რეზინი მეგობრებო, რომ თქვენი smartphone-ი არ დაიჭხაპნოს, არ დაზიანდეს.
Ai caris ai su rezinis. Ასევე აი ეს კედელიც არის რეზინის, აქეთაც და მინდა აღვნიშნო რომ ეს არის USB Type-C-ზე. Ანუ ეს რას ნიშნავს? Მიდის ყველა Android smartphone-ზე, რაც შეეხება iPhone-ებს, 14-ამდე iPhone-ები სამწუხაროდ არც ერთი არ მიდის აქ, მიდის უკვე 15-დან. Იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ მე-15 iPhone-იდან უკვე გამოიყენება USB Type-C. Ასე რომ, ნუ სამწუხაროდ ჩემ iPhone-ზე ამას ვერ გავტესტავ, დღეს გავტესტავთ Android smartphone-ზე. Ასე რომ, ნუ ეგ არაფერი ხა დიდი ისეთი არაფერი არ არის. Რა შეეხება მეგობრებო elements, აქ elementi არ გვაქვს, ანუ ყובה ხდება უკვე თვითონ ასე ვთქვათ smartphone-იდან, უხეშად რო ვთქვათ, smartphone-იდან იღებს ენერგიას და არანაირი ელემენტი აქ არ გვჭირდება. Მეგობრებო, მოდით მიმოვიხილოთ, ასე ვთქვათ, ვიზუალურად და გავიაროთ თითოეული ღილაკი, როგორ არანაირად არის განლაგებული. Ну, სტანდარტული геймпадია, განლაგებებით არის Xbox-ის განლაგება ერთ-ერთში, ანუ სტიკების განლაგება, აი ამისრების განლაგება, ღილაკების ასოების, ასე ვთქვათ, წყობა. აი ეს ღილაკებიც Xbox-იდან არის ერთ-ერთში. Ასევე შეგახსენებთ მეგობრებო, ამ геймпадს აქვს შესაძლებლობა გამოვიყენოთ cloud gaming-შიც. Ანუ მოგეხსენებათ რომ არის streaming სერვისები, Xbox-საც აქვს იგივე, ასევე PlayStation-ს და ჩვეულებრივად შეგვიძლია smartphone-ში გადმოწეროთ შესაბამისი პროგრამები და ვითამაშოთ Xbox-ის და PlayStation-ის თამაშები აი ამ геймпадით. Ანუ მაგის მხარდაჭერა აქვს და ეს არის ძალიან კარგი. აი ეს ღილაკები არის პროგრამირებადი ღილაკები, ეს არის ჩართვის ღილაკი, ასევე მეგობრებო, აქედან ჩვენ შეგვიძლია რეჟიმები შევცვალოთ, როგორც გითხარით, cloud gaming-ის რეჟიმი ცალკე აქვს, ასევე iOS, ანუ iPhone-ის რეჟიმი ცალკე აქვს და Android-ის რეჟიმიც ცალკე აქვს. ამას ცოტა მოგვიანებით ვნახავთ. რა შეეხება ზედა მხარეს? აქ არის უკვე ტრიგერები. სიმართლე გითხრათ, ტრიგერები ძალიან სასიამოვნოა, მეგობრებო. ძალიან რბილი სასიამოვნო სულა აქვს. ძალიან კარგია ეს. უკანა მხარეს გვაქვს დამატებითი ღილაკები, ეს გამოგადგებათ იმათ, ვინც თამაშობთ შუთერებს, იმიტომ რომ აქ შეგვიძლია დამატებითი ფუნქციები მივანიჭოთ აი ამ ღილაკებს, იქნება ეს ჩაკუზვა, სირბილი, იარაღის გადაცვლა თუ ასე და ასე შემდეგ, ეს უკვე თქვენს გემოვნებაზე არის დამოკიდებული. რაც შეეხება ქვედა მხარეს, მეგობრებო, აქ არის უკვე ანუ შეგვიძლია ასევე smartphone-ი დავტენოთ აი აქედან USB Type-C-დან და ასევე აქ ჩვენ გვაქვს 3 და 5-იანი ჯეკი. ანუ შეგვიძლია შევაერთოთ ჩვენთვის საყვარელი ყურსასმენები. რა თქმა უნდა, Bluetooth-ით შეგვიძლია, ეხა smartphone-ს დაუკავშირო და Bluetooth ყურსასმენებიდან გქონდეს ხმა, მაგრამ ნუ ასევე შეგვიძლია შნურითაც დავაკავშიროთ ყურსასმენები. შესანიშნავი. ვიზუალურ მხარეს რა შეეხება, მეგობრებო? სულ ეს იყო, ნუ მასალა, წყობის ხარისხი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ძალიან კარგ დონეზე. Ნუ უკანა ესეთი Game Service logo, აქ არის ესეთი, ასე ვთქვათ, რელიეფური დიზაინი გვაქვს, ეს არის პლასტმასი, ეს არ არის რეზინი, არ გიგონოთ რომ ეს არის რეზინი, მეგობრებო, ეს არის პლასტმასი, აი ესე. ესეთი. Ну, ეს არის უკვე რეზინი, როგორც გითხარით. Და smartphone-ი არ ვიცი, მეგობრებო, ყველა ზომის smartphone-ი შეგიძლიათ ჩადოთ აი აქ. აი ესე ხდება მისი გაწევა. შესანიშნავად. უკან აი ესე გამოიყურება. ეს ყველაფერი. ჩასვავთ თქვენ smartphone-ს და დატკბებით თქვენთვის საყვარელი თამაშებით. მოკლედ, მეგობრებო, სულ ეს იყო ვიზუალური მიმოხილვა და unboxing-ი. ეხლა უკვე გადავიდეთ ყველაზე საინტერესო ნაწილზე და გადავიდეთ უკვე აი ამ геймпадის ტესტზე. მოკლედ, შევუდგეთ. მეგობრებო, მოკლედ, მოდით გადავიდეთ ეხლა gaming ტესტზე და როგორც ვიდეოს დასაწყისში გითხარით, დღეს ჩვენ გავტესტავთ ამ დევაისს, ამ კონტროლერს Android-ზე. მოკლედ, მოვათავსოთ ტელეფონი. შესანიშნავად აი ესე თავსდება, მოკლედ, უპრობლემოდ. და აქ მინდა აღვნიშნო, მეგობრებო, თქვენი smartphone-ის კამერისთვის აი აქ ადგილი არის ესე დატოვებული, ასე რომ აი აქ ესე, ასე რომ აქ კამერა არ შეგეშინდეთ, არ მიედება. ხო ხვდებით? აი ესე. აი ესე გამოიყურება smartphone-ით უკვე ეს კონტროლერი. შესანიშნავი. ეხლა შევიდეთ უცებ
Gamesir aplicațiași. Da, dau ca și rot. Este device. Egreve ipova. Da, ragat kma unda. Update-i moktova. Da, update-i zgava ketept. Da, da, gibrundevit. Ogat me gobrebo. Kanahta programa. Shega hedeb te halgur gamo i ureba. Princip și standardul ataris. Este igive programa. Kide o tvoie meu revrați cu țina controlere bișem tvoie și. Ake dan shegu zilia gautest tot gamepad-i. Da, urțun de trohuela. Gila ki mușa ops da se shemdek. Asa vi ake dan shegu zilia configurația gauke tot. Layout e bișe uțualot. Ai rogurți hedeb takare Xbox-is layout-i. Da, se vi aris ak switch-is layout-i. Șesanișnavi. Asebe șeguzlia stikebis gznobelobis dakleba momateba, asebe triggerebis gznobelobis dakleba momateba. Es qolaperi xteba uproblemot. Rad sheheba tamasheps. Modit megobrebo ekha tamashebidan gavtestot chven Asphalt 9. Khoqtebit. Nakhot ekha rogor gaunklavdeba da ase shemdeg. Moget megobrebo vitskhebt gaming test. Tav testavt chven Asphalt 9-shi. Vnakhot rogor gaunklavdeba is tavis. Tanishulebas, nu, meki vici, ola periu problemo tikneba, ako ola gila ki uke minishnebulia, ase votkva, ta irugurc gadat gada iqoana meniu titon tamashma automaturat, ara peri gada iqoana arkcirdeba, damatebit meniu și da ase shemdek, ta moklet modit vnakhot. Nu, randeni tutoriali ak khome, megobrebo, am tamasheps, magijeps, bicho, nervebs mishlis, simartelo gitkat ai randeni tutoriali, ra. Nahot. Gamotovot, de piciu armii, dam de. Ui. Da, vidio. Da, teba. Cum și doba, bok. A, ok, de tutorial, mega da, webi, ja nisem. Piciu. A, azari țara. Automatul martoze, mă cuciu dacă nebuli, gada, obțima. A, touch drive, mă dacă nebuli, jasna. George, obi, triggerit hteba, rogul gautișul, touch drive. Opa, gautișul, opa, ai e suke mesmis, mao. Profesionalul regim. Aha, camera și ochede, a vilecet, ara ușos. Nu, tare baruarul, ce-i egal și nici nu e dobre. Nu răuitim. Și eu vrat un cloud de bătăuiz de anișul lui Bas. Erta de tirat să axanișn avia. Nu am asara a cheat. Fiton ce ane boli tăuisi. Așa văd cu atât vibromotori. Am gamepads. Dar nu smartphone-ul idan gada disra. Așa văd cu atât efecti mai înțaris. Mai înțade. Tam tău dar bolă. Mega da webi. Mai înțade zar mego. Șem degi. Arbe cor bolă. Cam ușit șem degi. Ai să șeguiți lea man canal cu avjer. Ai modi e sios. Ai acu e ce veli gaul tehla. Pirvelze. Aruiți, ai S-Porn Factory, simarte githa, zalian argia. Asta e rot. Cu atât ai Nintendo Switch, ragața ai eget, șec zneba sto webs. Da, beura tu proc argia, mega brevo, vidre nu ecranze, asta e rot. Cu atât, sensor ze, titevis. Hohle, vitra, titevit tamași. Ecranic, șena hulia, arts isureba, arts araperi, da nu gamepad i tamashi e hla arges sau lebat, mega brebo, sul schoaris, șesa nișnavat, umclav de batau izdani șuleba, aranairi șehovneba, aranairi delay, când ton head out, aha, ulecet mancana, când sau ulecet, ara ușaus, șuenieria, imediat carga ceans, colaferi, turbo! Verga voi tu ești acpiu oze, mega da webi, ja neseni to. Nu moglet. A, este gamo i ureba, da? Chueni gamepad, di smartphone. Tu i sați ga interesat, mega brevo. E smartphone, ja nu razi se haute stau taris. Samsung Galaxy S22. Ne bi smier smartphone ze cawa, unde sa cak Type-C. Icneba este Android tu iPhone, magram, ki de vreo 3 ore, mega brevo, ca ai tu alicine, tu dai jos iPhone 15, iPhone 15, double modele,
arzava. Elementarul lat, imi zgamorom, iPhone, tot meze cu evit, ola modul și guac lightning, da, nu guac cu cât IPC. Asta e mai sari smizezi. Megobrebo, ce e nici MDG Tamashi, aris Minecraft, cu e nici trom Minecraft, si groc iar seriozuli, magradu Tamashov. Araplis azzea, acrahteba, magra nu, a cat ce s-a nici navat mușaops. Minecraft, ioci. Aza, picio! A, ești rahat să mă udi, ia, ești tu, oi, oi, oi. Am asat overcloud. A? Mocal, picio! Arcteba. Casa gebia. Ki batona. Nu, ragața mă udia, megobrebo. Arvici, hara, Minecraft, sa ziara, orga geba și aruar, magram, nu va cați gau testet, i hocea cerili. Ake sta mași, aserom, nu Minecraft, ta orga gutesti aras dros, ta aiese, ta am gorat. Hteba martua. Race, heba, Call of Duty Mobile, megobrebo, mindo da Call of Duty și scatestua, magram, zalian beuri, paili, moctova, ca mă sacerea timpul, pirula ceaițer, am smartphone și Call of Duty Mobile, da, mă gândesc să ne batrom, pirula troițer, tam tamars, mape bizgad moțera, tase, tase, șemdec, zalian, zalian, didi dromiac, da, nu, aveți ceau toale sa cirot, rom, esori tama și icneboda, solia, sac mare, simi, satis rom, vnahot, rogor mușaobs, cueni, giroa. Mogat megobrebo, trei satis sule si ho, imedia, mogat zonebat, imedia și apase, da debitat, race eheba tuiton Game Pass, da chems, azers am moțhobiloba santa ca și rebit, zalian momețona, zalian haris hienat haris ca pete bulit, hobis haris hienaris idealuri, zalian cargat haris escola peri, aseve momețona rom, șesat zlebloba guac, șeuțualot tikebi, am da zian ne bișem tuiva și ase da se șendec șeguzlia, șeuțualot am zomat huarga cu opileps. Შეუცვალა თუ პრო დიდი თუ პრო პატარი და ასე შემდეგ ეს ძალიან კარგია. ასევე კარგია რომ ეს ყველაფერი მაგრდება მაგნიტზე. ძალიან ხარისხიანი სტიკებია მეგობრებო, აი ერთ-ერთი არის როგორც არის Xbox-ზე, როგორც არის PlayStation 5-ზე, ტრიგერები ძალიან კარგი რბილი სulit გამოირჩევა. თვითონ დიზაინი ძალიან სასიამოვნო არის მეგობრებო, უკან დამატებითი ღილაკებით, აი ასე გამოიყურება. შესანიშნავად და კიდევ ის მომეწონა რომ აქვს aies aux rezinis. Anu, ჩვენი smartphone-i ar daziandeba, ar daichapneba da ase shemdeg, aseve rezini gvak aia khareebze, shvenivrat, aies. Da kidev kargia is rom aies Type-C konektori ese umozdravebs, ro upro advilat chavsvat chveni smartphone-i. Megobrebo, kidev ertkhel didi madloba, ughrmesi madloba aseve Gamesers, rom morigi eseti mshvenieri gamepad-i gamogvigzavna. Video mimohiluistvis, qvela saciro linki ikneba video sagzerashi, gadabrdzandit, gaetsanit damatebit informatsias da aseve am linkidanve sheigzliat sheidzinot es da sva kidev mravali gamepad-ebi da gaming moqobilobebi. Zalian kargi brendia, namdulad zalian kharisxiani produktsia da autsilebat daafiksiriet tkveni azri kommentarebshi, vis khoniat aia brandis producției შეხება და რას ფიქრობ ზოგადად აი ესეთ მობილური gaming-ის device-ებზე. Კიდევ ერთხელ მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. Ახვანდის. Ავადროებით.